2020 წლის მესამე კვარტალში საქართველოში შემოსული პირდაპირი უცხოური ინვესტიციების მოცულობა 23.6% შემცირდა და მან 302.6 მილიონი დოლარი შეადგინა. ჯამურად წლის 9 თვეში FDI 719 მილიონი დოლარი იყო, რაც 2019 წელთან შედარებით 24%-ით, ანუ 228 მილიონი დოლარით ნაკლებია. საქსტატის ანგარიშის თანახმად ინვესტიციებმა საფინანსო სექტორის გარდა თითქმის ყველა სექტორში დაიკლო, რაც ავარაუდოდ ბანკების მიერ წლის განმავლობაში მოზიდული სესხებისთან არის დაკავშირებული. რეინვესტიცია წლის მესამე კვარტალში 133 მილიონი დოლარი შეადგინა. კომპანიების მხრიდან საგარეო საკრედიტო ვალდებულებების აღება კი 71.7 მილიონი იყო. რომ გადავხედოთ ცალკეულ სექტორებს, ენერგეტიკაში კლება დაახლოებით 25%-ია, დამამუშავებელ მრეწველობაში -27%, უძრავ ქონებაში -44%, მშენებლობაში -43%, ტრანსპორტი და კავშირგაბმულობა -72%, 78%-ით შემცირდა ინვესტიციები სასტუმროებისა და რესტორნების ნაწილში. რაც შეეხება ზრდას, როგორც უკვე აღვნიშნე, ეს არის 20%-იანი ზრდით საფინანსო მიმართულება, ჯანდაცვა +48% დაფიქსირდა, სამთავრობოებითი მრეწველობა +17% და სოფლის მეურნეობა თევზჭერა 31%. ყველაზე მეტი ინვესტიცია ქვეყანაში შემოვიდა გაერთიანებული სამეფოდან, ნიდერლანდებიდან, ამერიკის შეერთებული შტატებიდან, იაპონიიდან და პანამიდან. ათეულში ასევე არაბეთის გაერთიანებული ემირატები, ასევე ლუქსემბურგი, თურქეთი, ჩეხეთი და რუსეთი და გაქრა ათეულიდან ასევე აზერბაიჯანი. რაც შეეხება კომპანიებს, BMG-მ გუშინ ტოპ 20 კომპანიის შესახებაც გამოითხოვა ინფორმაცია, საიდანაც ირკვევა, რომ მესამე კვარტალში ინვესტიციები განახორციელეს IDS ბორჯომა, მაქტიკომა, ენერგოპროჯორჯიამ, RMG კუპერმა და RMG გოლდმა. ასევე ჰაიდელბერგ ცემენტი მოხდა 20-ში და ტოიოტა კავკასია. სოსო ბერიკაშვილი უნდა შემოგვერთდეს ახლა პირდაპირ ეთერში თემაზე სასაუბროთ. დილა, მშვიდობისა სოსო. მადლობა რომ ხართ ჩვენი სტუმარი. იმას რომ პრინციპში პანდემიურ წელს არავინ ელოდებოდა ალბათ გაზრდილი FDI-ის მონაცემს არავინ არ ვდაოთ. თუმცა ის სურათი რაც დღესდღეობით გვაქვს რამდენად ასახავს მხოლოდ პანდემიის გავლენას თუ შეიძლება ვეძებოთ სხვა ტიპის მიზეზებიც? თქვენი შეფასება როგორია გუშინდელ გამოქვეყნებულ სტატისტიკასთან დაკავშირებით? დილამ შედობისა მოგესალმებით. გასაგებია, რომ პანდემიის დროს არავინ ელოდა რაღაც უცხოური ინვესტიციების ზრდას, მაგრამ არ არის მარტო პანდემიის ბრალი, იმიტომ რომ შევხედოთ დავუშვათ წინა წლების დინამიკას, იქაც ბევრ სახარბიელოს ვერ დავინახავთ ვერაფერს. და ეხა აი თუნდაც ის კომპანიები რო ავიღოთ, ხო, ბოლო უკვე მიმდინარე მონაცემებზე საუბრობ, ხედავთ, რომ ამ ინვესტიციების ძირითადი ნაწილი არის რეინვესტირება. ეგ არის პრობლემა რა. ახალი კომპანიები არ შემოდიან. ეს არის კი ბატონო, ხა პანდემია და კრიზისია და ასე შემდეგ, მაგრამ წინა წლებშიც ესეთი სურათი ჰქონდა, რომ დიდი ნაწილი ამ ინვესტიციებში არის რეინვესტირება. უკვე არსებული კომპანიები რაღაცა გარკვეულ ინვესტიციებს დებენ. ეს არის პრობლემა. რა არის მიზეზი, სასა, როგორ ფიქრობ, რა უნდა გაკეთდეს იმისთვის, რომ ახალი კომპანიები შემოვიდნენ და უფრო მეტად მრავალფეროვანი და გახსნელი იყოს ჩვენი ბაზარი? სად არის მთავარი პრობლემა და რამდენად ახდენს გავლენას ამ შემთხვევაში ის ნეგატიური მაგალითები, რაც დაგროვდა ბოლო პერიოდის განმავლობაში ქვეყანაში ინვესტიციების კუთხით? ხო, არ არის მარტივი საკითხი, ძალიან კომპლექსური თემა, არ ვიქნები ორიგინალური თუ ვიტყვი, რომ სასამართლო სისტემა აბსოლუტურად არა ეკონომიკური მიზეზები აქვს. ხო, სასამართლო სისტემა უნდა იყოს გამართული, შეიძლება გარკვეული შეთავაზებები ჰქონდეს დამატებით, მაგრამ თუ სასამართლო სისტემა არ იქნება გამართული და სტაბილური პოლიტიკური გარემო არ იქნება, გრძელვადი ინვესტიციებზე ამ ქვეყანაში ვერავინ იფიქრებს, ხო? მარტივი ამბავი არის, აქ არაფერი რაღაც დიდი ექსპერტიზა ამას არ ჭირდება, ხო? გვაქვს ჩვენ ხა პრობლემები, რასაც ვერც გადავჭრით, ან რუსეთის ფაქტორი ასე შემდეგ, რაც პარასტაბილურობას განაპირობებს, მაგრამ მისი გადაჭრაც შეგვიძლია, ის უნდა ვეცადოთ, რომ გადავჭროთ და ამ გზით მაგალითად რა შეგვიძლია დავასახელოთ, რა შეიძლება გავაკეთოთ უახლოეს პერიოდში იმისათვის, რომ მითუმეტეს ასეთი მძიმე წლის გადავლის შემდეგ რაღაცნაირად მოვიზიდოთ დამატებით ახალი ინვესტორები, ახალი კომპანიები და დამატებითი ინვესტიციები ქვეყანაში სხვადასხვა დარგის განვითარებისთვის?
მაგრამ უახლოეს პერიოდში ვერ მოხერხდება სასამართლო სისტემის რეფორმირება, მაგრამ ზოგადად შესაძლებელი არის, ხო? მთავარია რომ პოლიტიკური ნება იყოს. პლუს რაღაცა კონკრეტული აქციებით, ასე ვთქვათ, შეიძლება რაღაც კონკრეტული შეთავაზებები ინვესტორებს, საგადასახადო შეღავათები, მაგალითად, მიუხედავად იმისა, რომ არ არის საქართველოში მაღალი გადასახადები, შეგვიძლია უფრო დაბალი შევთავაზოთ იმისთვის, რომ მოვიზიდოთ, იმიტომ რომ ჭირდება სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია ჩვენთვის ინვესტიციების მოზიდვა. სხვადასხვა საერთაშორისო ინდექსებით, ასე ვთქვათ, საქართველოში ბიზნესის კეთება საკმაოდ მარტივია და ამ მიმართულებით გვესმის სამთავრობო დონეზეც და ზოგადად კვლევების შინაარსიდანაც, რომ ადვილია საქართველოში ბიზნესის კეთება, მაგრამ რეალურად რაში ვიყენებთ ამას? რამდენად აქტიურად ხდება მუშაობა? მესმის, რომ თქვა, სასამართლო სისტემა შებაგრძელვადიანია და ვერ ვაკეთებთ, მაგრამ ამდენად ადეკვატურია ის ინდექსები და ის შეფასებები, რაც იძლევა და მეორეს მხრივ ის სურათი, რაც ქვეყანაში არსებობს ინვესტიციების კუთხით, ეს რამდენად არის თანხვედრაში? ხო, ახლა თვითონ იმ ინდექსების და კვლევითი ორგანიზაციების ადეკვატურობის შეფასება დღეს არ მინდა, მაგრამ ის პრობლემა არის, ხო, ერთი მხრივ ბიზნესის კეთების თუ ბიზნესის დაწყების სიმარტივით სულ მოწინავე პოზიციებზე ვართ, ან ბიუროკრატიული ბარიერები არის მინიმალური და შემდეგ, მაგრამ მეორე მხრივ გვაქვს ის სურათი, რაც გვაქვს, ან ინვესტიციები არ შემოდის და თუ ინვესტიციას რას ვახმევთ იმას, რომ არსებული კომპანიები მხოლოდ ისევ ატრიალებენ რაღაც კაცს, ხო? რეალურად ნამდვილად ვერ ვიყენებთ. ეს მონაცემები კარგი არის და გამოვიყენოთ კი, რა თქმა უნდა, მაგრამ ვერ ვიყენებთ. როგორ შეფასება ტოპ 10 ქვეყნისა, რომელიც გამოვლინდა ამ შემთხვევაში საქართველოში ინვესტიციების ჩადების მიმართულებით, ნახეთ რომ აზერბაიჯანი სრულად გამქრალია აქედან, თქვენ როგორ ხსნით ამას და რა შეფასება გაქვთ ინვესტორ ქვეყნებთან მიმართებით? ეს აზერბაიჯანის ამბავი ალბათ სოკარის ეს არის და რეინვესტირება არ მომხდარა და ეგეც ეგ არის მიზეზი სავარაუდოდ, თორე არ გასულ აზერბაიჯანი საქართველოს ბაზრიდან, ხო? არაფერი მანდაც, არაფერი რაღაცა განსაკუთრებული და არაფერი ისეთი საიმედო. პრობლემა ისევ ის არის, რითიც დავიწყე, რომ ახალი ინვესტიციები არ შემოდის ქვეყანაში. არამხოლოდ არ გულისხმობ მაინც და მაინც დივერსიფიკაციას ქვეყნების ჭრილში, ესეც მნიშვნელოვანია, მაგრამ მთავარია, რომ ახალი შემოდიოდეს და დიდი წილი ისევ არის. რა შეიძლება ავითვისოთ სოსო, მაგალითად, რა მიმართულებით შეიძლება ვთქვათ მივცეთ ბიცკი ინვესტორებს თქვენი გადმოსახედიდან, რა არის ასეთი ქვეყანაში? ხო, აქაც არ ვიქნები ორიგინალური და რაღაც ტექნოლოგიების განვითარებაზე უნდა ვიფიქროთ, IT სექტორის. ამაზე დეკლარირებულად კი აქვს გაცხადებული მთავრობას, რომ ფიქრობენ, მაგრამ ცოტა კითხვის ნიშნები არის მაგმიმართულებით და ხო, მომავალი სადაც არის ისეთ სექტორებზე უნდა ვიფიქროთ. კი ბატონო, და ზრდა დაფიქსირდა ვახსენე ჩემი ჩართვის შესავალში საფინანსო სექტორში, იგივე სამედიცინო მიმართულებით, ეს შედეგები რამდენად რისხარძია, ასე ვთქვათ, და რამდენად იძლევა იმის თქმის საფუძველს, რომ ვთქვათ ამ სექტორებში მაინც ყოველ შემთხვევაში ქვეყანაში არის კარგი გარემო და შეგვიძლია რომ ვთქვათ ეს სექტორები იყოს მიმზიდველი უცხოური ინვესტორებისთვის თქვენი? სამედიცინო სექტორს ახლა ვერ შევაფასებთ, იმიტომ რომ პანდემია შეიძლება ყოფილიყო მიზეზი და გარკვეულ ნაწილში შეიძლება რაღაცა სიმძლავრეების გაზდის საჭიროება ყოფილიყო და რაც შეეხება საფინანსო სექტორს, საფინანსო სექტორი კი ბატონო გამართული არის ამ ქვეყანაში და საინტერესო უნდა იყოს ინვესტორებისაც. კი ბატონო, მადლობა სოსო, რომ იყავით ჩვენი სტუმარი. სოსო ბერიკაშვილი, კავკასიის უნივერსიტეტის ეკონომიკის სკოლის დეკანი, პასუხობდა საქმიან დილის შეკითხვებს.